Mindoli, like glasses, glasses, and then air subtahiri. Oh, genatsuvale. What is it? Chemi karturi jertudia. Nesumis magram birra parakota imitomro. Magitom rom, ho, bra parakut ingrisrat kai. Sabolo jamshi ise mohta ro დღეს ერთად ვართ. დოჰას აეროპორტში შევხვდით ნაიჩიკა ერთმანეთს. მე იაპონია ძალიან მიყვარდა, ეხლაც მიყვარს კულტურით, ხელოვნებით, ყველაფრით. და როცა გავიგერო, ეხლა იაპონელი იყო და დავინტერესდი მაგალითად რა ინტერესები ქონდა. შემდეგ თბილისში ჩამოვედი, დახმარება სჭირდებოდა ინფორმაციული, მაგალითად როგორ გადაადგილებული იყო, როგორ მოქცეული იყო ამათი მდგომარეობაში, ამათი მაძლოზე. In 2018, საქართველოში 2018 წელს ჩამოვედი. ამ ქვეყანას რეზო გაბრიაძის შემოქმედებით შთაგონებული ვესტუმრე. თუმცა დოჰას აეროპორტში შემთხვევით მიშა გავიცანი. ის ძალიან ყურადღებიანი და დადებითი ადამიანი აღმოჩნდა. დამეხმარა საქართველოს დათვალიერებაში. გაოცებული ვიყავი მიშას ხასიათითა და დამოკიდებულებით. ამ ყველაფრის შემდეგ მიშა შემიყვარდა და საბოლოოდ საქართველოში დარჩენას კი გადავწყვიტე. მიჩიკას რო შევხვდი, შემდეგ ბევრი რაღაც შეიცვალა. გურიაში ეხა ჩვენ ბუნებრივი მემკვიდრეობა ძალიან კარგი გვაქვს, მთის სისტემაც გვაქვს და სხვაც გვაქვს. ვიფიქრე, რომ მნიშვნელოვანი იქნებოდა სწორად ამ ყველაფრის სწორად გამოყენება. შემდეგ დავიწყოთ ფიქრი იმაზე, ჩვენ რა წვლილი შეიძლება შეგვეტანა ამ ყველაფერში და მივედი დასმამდე, რომ ეკოტურიზმის განვითარების მიზნით გინდოდა გვემუშავა და ჩვენ წვლილი შეგვეტანა ამ მიმართულებით. ჩვენ ძირითადად ვმუშაობთ უცხოურ სეგმენტზე, მოგზაურები იქნებიან თუ მოხალისეები იქნებიან, ჩამოდიან ჩვენთან, მათ ფავაზობ განთავსების სერვის ძირითადად, ასევე ინფორმაციულად ეხმარებით გურიის შესახებ, რაც კი აინტერესებთ. სახელზე სხვათა შორის ჩვენ მინდა რა ყოფილიყო მოკლე, დასამახსოვრებელი და ისეთი ინფორმაციული და რამენაირი შეხედულება მაინც როქონდა გურიასთან. ჩამოი ეხა ძალიან უტრირებულად გვეჩვენა ეხა გარკვეულწილად და ამიტომ ჩამოზე შევთანხმდით და ესე გაჩნდა ჩამო. ამ სადღაც ორი კვირის წინ ყავდა მოხალისეები გერმანიიდან და მაშინ გავაკეთეთ ეს ბილეთი. Ну максималურად შევეცადეთ, რომ ყოფილიყო ბუნებრივი. ანუ ეს არის რაც მოვახერხეთ და სამომავლოდ ვაპირებთ, რომ აი მაგალითად აქ რამოდენიმე ადგილი აი იქით და რომ მოსაცდელი ადგილები გავაკეთოთ, სადაც ადამიანს შეეძლება რომ მოისვენოს, გამოვიდეს, მოისვენოს და ხედით ისე ამინოს. Really love Guria because ძალიან მიყვარს გურია. აქ თბილი და კეთილი ხალხი ცხოვრობს. ისინი ლაპარაკისას ხშირად ხუმრობენ. მათთან ურთიერთობა დიდ ბედნიერებას მანიჭებს. გარდა ხალხისა, მომწონს აქაური ბუნება, მთები, მდინარეები. აქ თავს ბუნების ნაწილად გძნობ. I work so hard like it. როდესაც იაპონიაში ვცხოვრობდი, 24 საათის განმავლობაში ვმუშაობდი. ასეთი რუტინის დროს ხშირად მეფიქრებოდა, თუ რისთვის დავიბადე და რა იყო ჩემი ცხოვრების მისია. განუწყვეტელი მუშაობის შედეგად ვერ ხვდებოდი რეალურად რა მომწონდა და რა არა. საკუთარი თავის ძიების პროცესში მჭირდებოდა ბევრი რამის გარკვევა. როდესაც საქართველოში გადავწყვიტე დარჩენა და მიშასთან ერთად ცხოვრება, ამის შემდეგ ყველაფერი შეიცვალა. შევიცანი საკუთარი თავი და მივხვდი ცხოვრების მშვენიერების არს. მე მიყვარს მარტოობა. ეხა ძალიან დრავისა დრამატულად გამოვიდა. არა, ანუ მარტოობაში რა ვსგულისხმობ, მიყვარს ადამიანებს ურთიერთობა, მაგრამ ასევე მიყვარს საკუთარი სივრცეში, ну, საკუთარი სივრცის ქონა. და ბუნება ყოველთვის იყო ის ადგილი, სადაც შემიძლო წავსულიყავი და ანუ საკუთარი თავი მეპოვავ ჭყალებში, რო ვთქო.
ბუნების წიაღში ყოფნა ზოგადად ძალიან კარგია, თერაპიული არის ჩემთვის და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი და კარგ საქმეს ვაკეთებ ზოგადად რეგიონისთვის და არამხოლოდ რეგიონისთვის. ყველაზე მეტად ის მომწონს, რომ ჩემი შექმნელია, ჩემი და ჩიკას. და დიდი ძალისხმევა ემოციური თუ ფიზიკური რესურსი ჩავდეთ ამაში და კარგი გრძნობა არის, როცა ხედავ რაღაცა მზა პროდუქტი არის.